ეს არის საქართველოს კრისტალბეტ ეროვნული ლიგის 33-ე ტურის მოკლე მიმოხილვა. იცით, სეზონი უკვე დასასრულს უახლოვდება და ამ ტურმა სიმართლე გითხრათ საჩემპიონო ბრძოლა კიდევ უფრო დაძაბა. პირველი და ყველაზე მთავარი, საჩემპიონო რბოლა უკიდურესად დაიძაბა. აი წარმოიდგინეთ, ლიდერი იბერია 1999 და მეორე ადგილოსანი გორის დილა ქულებით გათანაბრდნენ. ორივეს 71 ქულა აქვს. ორივე გუნდმა მოიგო ამ ტურში. იბერიამ ფოთის კოლხეთს მოუგო 1-0, დილამ კი ბათუმის დინამოს 2-1. ხო და ვინ არის ახლა წინ? იბერია. იმიტომ რომ ურთიერთშეხვედრებში უკეთესი შედეგი აქვს. მარტივად რომ თქვათ, თუ დარჩენილ 3 თამაშს მოიგებენ, ჩემპიონები არიან. მეორე, უბრალოდ გოლების წვიმა იყო ამ ტურში. რამდენიმე მატჩი ხომ სულ ფეიერმერკი გამოვიდა. გაგრამ თბილისის დინამოს მოუგო 4-2, ტორპედომ სამგურალს ზუსტად იგივე ანგარიშით. კახური დერბი კი გარეთსა და თელავს შორის 3-3 მორჩა. და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი იცით, 5 მატჩიდან 4-ში სტუმრებმა გაიმარჯვეს. და ბოლოს მესამე. მოდით ვნახოთ, ვინ იბრწყინა ინდივიდუალურად. ქუთაისის ტორპედოს ფორვარდმა ბიორნიონ სენმა დუბლი შეასრულა და ახლა 18 გოლით საუკეთესო ბომბარდირია. მას მოსდევს გიორგი ფანცულაია 16 გოლით. აქვე აუცილებლად უნდა ვახსენოთ გორის დილას 18 წლის ლეგიონერი არუნა უატარა, რომელმაც თავით 2 გოლი გაიტანა და გუნდს ფაქტობრივად ოქროს 3 ქულა მოუტანა. მოკლედ, სეზონის ფინალი იმაზე ბევრად დაძაბულია, ვიდრე ველოდით. ვიწერეთ ჩვენი არხი, მადლობელი ვიქნებით თქვენი ყოველი ლაიქისთვის.